დავიწყოთ და შემოგვერდება ხო? ხო, მოგესალმებით ყველას, ძალიან დასაფასებელია ჩვენთვის, რომ თქვენ მოგზანდით და დრო გამოყავით ჩვენთვის. დავიწყოთ ცისკარაულების კოშკით, რომელიც მართლაც ძალიან დიდი ღირებულების მქონე ძეგლია მთელი არხოტის ხეობისთვის. ახლა ასეთი კოშკი სხვაგან აღარა გვაქვს, არც ამღაშია შემორჩენილი, არც ჭინვაშო. ეს არის ძალიან დიდი ფასეულობა და თუ ამას თქვენ მოახერხებთ და სწორად შეინარჩუნებთ და განავითარებთ, შესაბამისად, იგივე კულტურული ტურიზმის პოტენციალი, ეკოტურიზმის პოტენციალი ძალიან დიდი აქვს ამ ადგილს, ხო მართალია, მაგრამ ამას თუ დაემატება სწორედ აი ამ კულტურული მემკვიდრეობის ფასეულობა, სწორად შენარჩუნებული კულტურული მემკვიდრეობის, აი მერწმუნეთ, რომ თქვენი მომავალი თაობებისთვის გზა იქნება ხსნილი, შეიძლება დაბრუნდნენ კიდეც და ზოგი აქ დამკვიდრდეს სამუდამოდ, იმიტომ რომ ეს იქნება მიზიდულობის წერტილი. იმდენად დასაფასებელია თუნდაც ამ უცხოელების ეს შრომა, ღვაწლი, რომ აი ეს ჩვენი სირცხვილი იქნება, რომ ჩვენ თაობას ეს არ აუხსნათ, არ უთხრათ, არ ვასწავლოთ, რომ აი ამაში ვინ ჩადო ამ ხელა შრომა ვთქვათ და ეს ყურადღება და მონდომება. მადლობა ყველას, ურმესი მადლობა. საქართველოს შეიძლება ითქვას, რომ ხევსურებზე მეტად რუსეთის ზემოქმედება არც ერთ მხარეს არ უგრძნია და რატომ ხე აიღეს და გადაასახლეს სხვაგან და დაეკარგათ ყველაფერი, ანუ დაიცალნენ, აი ტრადიციები, ყოფა ცხოვრება შეიცვალათ აბსოლუტურად, აქ სხვა რამეს აკეთებენ, აქ სხვა იყო მათი ტვინი სხვანაირად ხართ მოწყობილი. და ამიტომ ამბობ, რომ ყოველთვის აი გულისწყეთით ვამბობ, რომ რაც თქვა ხევსურებს დაემართათ, აი ამ რუსების ზემოქმედების შედეგად, ხო? მსგავსი რამე არც ერთ მხარეს არ დამართნია რა, არც ის. დაამწუხარ. დაფრინავდა ვერტალიო. როცა უნდა მაშინ, ეხლა ბოლო დროს დაანებეს თავს. ბოლოს 2000 წელს გადმეფრინეს აი ესე 11. კახეთში რო ეს ჩამაყარის. აი ესე გადმეფრინე უკან ის მოხვა. კრაკადი იყო აი გაჩერებული დატრია და წავიდნენ. აგე მაგლა კარების ძირი გუმრეულია. იქიდან რომ მოხვდა ეს ძირის ფერი დაიძრა და რაღაცნაირად გამაიყარა, რა ვიცი. ეს ნამეტანი ეს ნაწილი ამოვიღე. რომ ისინი თავში არ დაგვეცეს ეს დაომაგრე ეხლა ეს. აი იქიდან წამოსული მდგარი აქაც. ძალიან დიდი აქედან დიდი ზიანი აქვს, მეყენებული თაღი არ ჩამოსული. მაგლა იმდენი ვერა. აქ ნამეტანია დაზარალებული მდგომარეობა. ყოველთვის უნდა ეცადო, რომ რა თქმა უნდა შეგვიძლია, რომ ძალიან ლამაზად გავაკეთოთ და გავაწიკოთ, მაგრამ ეს ხასიათი დაიკარგება, აი ნახე როგორ არის ეს. ამიტომ ვცდილობთ, რომ აი იმ ხელოსნის ყავში შეწურე და აი იმ ხასიათით ვაკეთო რა. თვითონ კარნახის მასალა როგორ გახდება? სასუპსტრით ჩვენ ვიმყოფებით ძალიან რთულ კლიმატურ პირობებში და ფაქტობრივად ორი თვეა ის დრო, ესე იგი, რომლის მანძილზე შესაძლებელია აქ ყოფნა და მუშაობა, სხვა დროს არხოტის სოფლები მიუწვდომელია გზის არარსებობის გამო და ამიტომ ძალიან ეს კრიტიკულ ვადებში გვიწევს ფიზიკური სამუშაოების განხორციელება. იმის გამო, რომ ეს გახლავთ სასაზღვრო ზონა, რომ ეს არის მაღალმთიანი სოფლები და რეგიონი,
განსაკუთრებულ მნიშვნელობას იძენს აქ კულტურულ მემკვიდრეობაზე ზრუნვა, მისი შენარჩუნება და აქ რაღაცა კიდევ დამატებითი სიცოცხლის და საქმიანობის გაჩენა. აი ესეც ამ პროექტის თამდევის სიკეთეა. ჯერ ეს ერთი ძალიან მნიშვნელოვანია თვითონ ადგილობრივი თემის იდენტობისთვის ამ კულტურული მემკვიდრეობის შენარჩუნება. მთელი ამ თემის, ამ სამი სოფლის სიამაყის საგანია, ისტორიული ძეგლია. კიდევ მეორე ასპექტი ის გახლავთ, რომ ეს რეგიონი ძალიან მოწყვლადია, ძალიან რთულ პირობებში ცხოვრობენ აქ ადამიანები და მათთვის ამ კულტურული მემკვიდრეობის შენარჩუნება, გამაგრება, სასიცოცხლო ამბავია, ძალიან მნიშვნელოვანია. ხალხი რო ცხოვრობდა, ადვილი არ იყო ტერიტორიის დაკარგვა ან ვინმეს რო წაერთმია. როცა ცხოვრობა აქ ადგილობრივი ამაგრებს ამ საზღვარსაც და ამ მიწასაც, ვინც აქ ცხოვრობს, ის იცავდა ადრეც და ეხლაც. როცა აქ ახარ უკვე ფაქტიურად დიდი მას წარმოადგენს სხვისთვის, თუნდაც მტერი იყო ეს, თუნდაც მეზობელი ქვეყნის მაცხოვრებელმა იცის, რომ აქ უკვე საქართველოა და საქართველოს მიწა-წყალი აქედან იწება. საქართველოს ეროვნულმა ფონდმა ჩვენს ბრიტანელ და ფრანგ პარტნიორებთან ერთად ეს გახლავთ ინთუ და ფრანგული ორგანიზაცია რამპარი ვიფიქრეთ საერთო ესე იგი ერთობლივი თანამშრომლობითი პროექტის შექმნაზე მოვხაზეთ ეს პროექტი და მივმართეთ საერთაშორისო ორგანიზაციას ალიფს და დავიწყეთ კიდეც მუშაობა ეს პროექტი ახალგაზრდულია მოხალისეთა მეტი წილი ახალგაზრდა ეს ძალიან მნიშვნელოვანია სწორედ აი კულტურული მემკვიდრეობის სფეროში ახალგაზრდების მოსაზიდად და მათი ასე ვთქვათ ცნობიერების ასამაღლებლად ქალთა როლიც ძალიან მნიშვნელოვანია ამასაც აღნიშნავ იმიტომ რომ მოხალისეთა უმრავლესობა სწორედ ახალგაზრდა ქალი გახლავთ და ასევე ადგილობრივი თემის წარმომადგენელთაგანაც ქალები აქტიურად არიან ჩართული ამ პროცესში no pánico, cacho, ahora sería nada. I think it's human patrimony, and so I'm a bit responsible as well, even if I don't live here. It's important to me as a person to
to help for these kind of things, and I learn and I keep learning this knowledge about building with stones. So I have something I can give, so I'm happy and glad I can share it with everyone. Galamazda ჩვენი კოშკი. მოხდა ამ დაზიანებული ადგილების აღდგენა, მოეწყო სართულშუა გადახურვა, უკეთდება ტრადიციული კიბე, მორში გამოთლილი, რომელიც გარედან მიედგმება ამ კოშკს და ფაქტიურად აღდგენილი იქნება მთლიანად ეს კოშკი. ძალიან მიხარია. ჩემთვის ძალიან ემოციურია, ძალიან მიხარია, რომ მოვერიეთ ამ რთულ ამოცანას და მივიყვანეთ საქმე ბოლომდე ასეთ მოკლე დროში. ზოგადად ძალიან მაგარი ნამუშევრია. ესეთი წყობა რა ვიცი, ვის გაუკეთებია ბოლოს არ მინახია და ძალიან ბევრგან გაუკეთებიათ ამოგოზვა და გაუკეთებიათ რესტორანი. ძალიან მაგარი წყობა. არ ვიცი, ეგეთი კაი წყობა მე არ მინახია გაკეთებული რა. Utsavati gatheneeba da uramshayam bisamtisao daukoneni tormetivo nabak